დღეს გადმოვალ მეთქი გერფაციფოცით გაზი მისი შემოვაყვანია, კუხნა ჩამოგედეს და მოვიდა ცის ვერ დეიკავა. Рогма გამოტეხა მერე ჩემაქმარმა და სიძემ სულ ფუღურიები. Капикат ру არ ვარგია. Ასეთ მდგომარეობაზე საუბრობენ დევნილები, რომლებიც მხოლოდ სამი თვეა რაც ახლა დაშენებულ корпуსებში საცხოვრებლად გადავიდნენ. Დაბზარული უხარისხო კედლები, გაჩერებული ლიფტი, ჭერიდან ჩამოჟონილი წყალი, ეს პრობლემების მცირე ჩამონათვალია. Და პლინტუსებს განახეთ, კიდე ამის იმას კაროკას, ამას განახეთ, რანაირად აქვს გაკეთებული. აი რა. Амит кондат какетев. Севитат, квевитат, сагет. Эс раз дагикавებს. Асе мак, მე ასეთი წარმოდგენა მაქვს ორი წელი, რო გაძლევს, მე არ გაძლევს, მე მგონი. Кибеებთან რო ნახოთ, ახლა რო ამოведით кибеები, რო განახა, აი ასე კრუხში, ასე ბზარი აქვს. საცხოვრით და რამდენი ხანი ელოდებოდით ამბილას? 28 წელიწადი. Да მოგწესები. Майки хайрзе чейбарес, მე ასე მგონია. Гаредан ლამაზია, წერს თვალებს დუბრმავებს და შიგნით მოყარეს. ეს ასე იყო, მაგრამ თავი შიშველი. მე ხო არ ვიცოდი ახლა დაუშვა მომეკიდნახე. დენი ჩათული. რო შემოვედით არაფერი იმ დღეს. მე რო შემოვედით, ну, ერთი კვირის მერე ალბათ, რა ვიცი, მე რო მოვედით, უკვე წყალი ჩამოსული იყო რო მოვედით. თუ ქვევით ძირს იყო წყალი და ჩამოდიოდა როგორც გარე წვიმდა ისე. ახლა მე რასაც ხელოსანს ვერც დააბრალებ, იმიტომ რომ რაც მოუტანეს, ის გააკეთა იმან. მეტი აბა რა, მე არ ვიცი. ახლა ერთი დღით ხო არ შემოდიხარ და ხო არ მთელი ცხოვრება მანამ სანამ ცოცხალი ხარ, უნდა იცხოვრო და შიშის ქვეშ თუ იცხოვრე, შიშის ქვეშ იქაც ცხოვრობდით, სადაც ვიყავით. თუ ესე ყველას პრობლემები გაქვთ, ხო მაგ გიფიქრიათ, რომ ჩანდაცვის სამინისტროსთვის მიგემართა ყველას ერთად? მე იმ დღიდან თქვი მაგ მე ჩემი სიტყვით არაფერი გაკეთდება, ამან უარი თქვა, იმან უარი თქვა, ყველა შენ თუ არ მოგწონს დატოვე და როცა იქნება მოგცემენო და ახლა ჩემი სიტყვით მაგრამ არაფერი გაკეთდება, ერთიანობა არავინ არ იცის და საერთო ჯამში არავინ არ უნდა შემოსულიყო რომ პრობლემამ პირველი დღიდან იჩინა, პირველი დღიდან უნდა დაეტოვებიათ გასაღები. მე მაგალითად ისბინა მირჩევნია ამბინას. რატო და იქ წყალი მაინც არ ჩამომდის წერზე, რო დავწვევი მიშიში არ მაქვს თავზე დამეცემა. ალა ფრაქტება რომ ვიტრათ, რო გამოშვებით იფთება ეს ტიპი. მე ამ კორპუსში მე რამდენი მოვედი, ჩართული მიზნში არ მინახია და ვისაც ტავარია აქვს ჩამოვაქ, აძლევენ ფულს, ერთ რეიზზე 10 ლარი და სადაც კიდე იმ სართულზე ჩაგირთავენ, დამთავრდა კონცერტი ახლა. არ მუშაობს, რატომ? მე ჩაგაბარეთ, თქვენ გააფუჭეთ. შემოწმდა თუ არა корпуსები და აქ ჩატარებული სამუშაოების ხარისხიანობა სანამ ბინებში დევნილებს შეუშვებდნენ. ნეგატივი თემაზე მუშაობას გააგრძელებს და ამ კითხვებით სამინისტროს მიმართავს. საინტერესოა თუ შემოწმდა, რატომ ვერ გამოვლინდა ხარვეზები და თუ გამოვლინდა, რა იგეგმება?